მინდა ეს იგი ჩვენ შეცვლეთ დავლოცოთ ჩვენი ჩვენ ალტერნატივი იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო ვიდეო. აბა ლუკა გამოუშვი გამოუშვი ეს ანტებული უნდა იყოს რა მე უშვი ხალხო მოგესალმებით თქვენს მეგობრებო ეს ახლა ტოპოსი და მელკა მოგესალმებით ეგრე ჯობია ეს არხი ოქტოპუსია მე გიორგი ვარ ეს კი ლუკა რაც არ უნდა მოხდეს ქტრლ და F4-ს არ ვაჭერთ Ჩვენ ფერ ამოდის. ვაჩნა. ანა ზალატოთ როგორ ხო? ჯიგარი ხარ. ანა ზალატოისო ბოდუ ბრატვა. გაიხარე, გაიხარე. რომელ წლიანები ხართ ეგეთები რო იცით თქვენ, ა? 2007-იანი რომელ წლიანი ხარ? 2007-იანი. დაუბერდით გიო. 1080-იანი. 1080-იანი. რა? რა? ახსე გინებები არ გვინდა. რაღაც ხარ. კარგად, თავად? რა ვიკარ. იცი რა ქენი ხშენ, ქტრლოს და F4-ს დააჭირება. აი, კაი, კაცო, დებილი კი არ. ჩვენ ვართ. რა მოხდა? იმა გადაგხვთო მე მგონი და ამ ხო. მე ვიყოთ ხო ცოტა ხანი. ცოტა ხანი, ცოტა ხანი გააჩერე რა. ჩა რა იყოს. ე ყოფილიყო. აა, ოქტობერს. აა, ამას ის მოხდება. Ctrl F. აა, აი ხედავ. რამდენი ვიღაცა ეკუთვნება, ყველა ხალხს. ვა, ვინ გაიჩიტნეტო? პრივეთ. ჯარო. გაიჩიტნე. ბავო, ბავო. სალამი. ვიდეოს ხო არის? შეიძლება. შეიძლება. ცდილობთ. ეხა დავიწყეთ. აა. მეთქე მაგარი გადაობები გაიჩიტე, რაში მოვი. მე რა არის ეგეთი კაი გადაობები? ეგეთი გადაობაც არ არის ხოლმე. არა ბიჭო, არავინ არ მიჩერდება. დაგასვამბობთ ჩვენც. სამი კითხვა გააქვთ ჩვენთან? არა ბიჭო, რა ვიცი, სამი გაინტერესებს. ისრულებ და რა ვიცი. კაი ხარ, კაი ხარ. დავა მაგათ. ე, სტარო! დივე! რა უმბერ? ნა, არა ბიჭო, ჩვენ. ვიდეოს იღებ? კი. კიდე ვიდეოში მოხვედ რა? კი. ოღონდ არ დაგხარკოთ ეხლა. დაქვიათ რა? დაქვიათ. დაქვიათ. სახელები. სახელებს არ ვიგებ. მე გიო ეს კიკი. გიგი ფიანა. სასი. ძალიან კარგი. ვა! როგორ ახახ? Again. Yes. კარგად. კომპიუტერით ხართ? Yes, yes, კომპიუტერით ვარ. ხო გითხარით? დააჭინეთ. ყველა მაგაზე იღადავთ კომპიუტერით. ხო სანა, ctrl F4. დააჭირო, დააჭირო? არა, არა, არა. რამე კითხვა გააქვთ ჩვენთან? კითხვა? აი ვიცი, მეოთხე წელს არ დაიმატებდით ზოგადად? ის წევრები არ არის. წევრები არა, ჩვენ ვართ ერთ იმაში ვცხოვრობთ, სახლში მე და ლუკა. და მაგაცი მოდის ხოლმე, წეთ ხოლმე. მეგობრებს ვიმატებთ ხოლმე და ვინმე მეგობარიც გაგუჩნდება ერთი ვისაც უნდა ვიდეოში მოხოთ რა, თქმა უნდა. უარს არ მოგიძლებთ. ეს აი ჩატრულეტის ვიდეოები მარტივი ჩასაწერია და ის არ მიაქვს რა. ეს არ ამონტაჟებს და მაგიტო ვიცი. ლუკა ყავს გაგდებული და მე ლუკა ამონტაჟებს. თავარია ვიღაცა მარ დაქაკოთ თორე ვიდეო და არა არა უკვე ვისწავლეთ კაცო. ისწავლეთ. ალტ F4 ხარ ვაჭერ. დეტალოს და ალტ F4 ხარ ვაჭერ. What's up? Why are you here man? I'm confused man. I thought I was going to see like ugly dudes masturbating. But we are handsome and don't masturbate at all. Zaza Pachulia, do you know? Zaza Pachulia. Yeah. Hey, I make videos on here, so dude, I want to see your guys' channel. So if you want to put it down, you can. But I mean, it's in Georgia, so you would not understand, I think, but okay. Well, if I'm going to be on your channel, I'm just letting you know that's where you're going to be on mine, okay? Okay. All right, that's a little card, man. Octopus. Yeah. Yep, that's okay. It. Dude, that's so fucking like that's beautiful, man. That's like Georgian writing. Wow. Georgian writing is one of the oldest writing in the world. Dude, thanks for talking to me, man. You guys are fucking cool. Same. Yeah? Same. Whoa.
Привет. Hello. Როგორ ხარ? კარგი. Ნე. ვიდეო ხარ? ხო, კი. გინდა გამოჩნდე ვიდეოში? დაასწორო ხნი ხელი. აკვია შენ? სანდრო. სანდრო. კატერულს დააჭირე. კატერულზე ფოთხი. ისაკენ ბო. ის ბოში წესე ის და დაახლოებით. ო, ეს. რამე კითხვა გააქვს ჩვენთან? ის დასმაც გინდოდა. სტერიოტიპებს აღარ გადაიღებთ. დრო როცა გვექნება აუცილებლად, სცენარი დაწერილობა და აუცილებლად გადავიღებთ. მაგრამ ეს დრო არ გვაქვს ერთი თვეა უკვე. ხო, დრო ვერ გამონახეთ, მაგრამ ვიცით ჩვენ რომ კარგია ჩვენს მოგწონს ჩვენი გაკეთებული სტერიოტიპი. აა, ბიჭო, დრო ჯერ ხსინოს არ იყვირო. კომპიუტერი. აა. როგი ხარ? ვიცი რასაც ამბობ. ამბობ. კეტრელსაც ხორნავა. კეტრელსაც ხორნავა. მამის მე, მამ. ოქტოპუსი ბიჭო! Yes! ოქტოპუსი. აა, შევიკა. როგორ ხარ? კვერა ვახარ. აი, არა გიშო. ვიდეოს ხო არ იგებ? კი, აბა როგორ ისე ახლა? შეიძლება. აი. რამე კითხვა გააქვს ჩვენთან? რა ვიცი, აი, კარგი კონტენტი გაქვს ყველაფერში, რა ვიცი. კარგი იუთუბერები ხარ. მადლობა, მადლობა მიხარე. ყველა მაგას გვეუბნება და ძალიან გვიხარია. აჰა. ნაიკის რა? ეს რა, უკან რაზე იუვენტუსისაა თუ ნაიკის თუ რა? ანუ შეშავოთ ისტორი რეალისაა. Epa. Epa. Wow, you never got it at all. Georgi. Rapekha da. Rapekha. Rapekha da uzexi arabis khoda shoda. Chen tubabi vart. Chen. Kangan gasqvebi. Luka 4 tsilit da 9 tvit mere gachta, mara. Kho, mara tubabi vart. Chen vajis da itsa, kho? Ara, me ki. Ki. კი. ნახე რა. ვიცი, რაღაცა შეამჩნია რა, ძლივს რა. ერთი საათი ესე ზის და აა, დაჭიმული. ესე მიაჭირა. აჰა. ვარ რომ მოვიმატებდი ვიდეოებში სულ ესენი იყო რომ გასუქდი და გასუქდი და ისე არავინ არ შეგამჩნევა. აბა, ვარჯიშია შეგაქება. აა, რაზე აპიდეთ? ო, მაგას. ო, საიდუმლოა. თქვენ გეტყვით, მაგრამ აი ვიდეოში არ ჩავსოთ. მიდი, აბა. თვითონ გავშეშთ. ისე. Rush yourself. Tight on it. Ha, virus control. Ara, ara. Robo. Ara, ara. Robo. Ara, ara. Robo. Ara, ara. Robo. Ara, ara. Ara, დადგმა ჩვენ ჩვენი დადგმა არ არის, დადგმული მას კონტენტს არ ვაკეთებს ჩვენ. ო, რომ 200 subscriber-დან მართლა? მართლა? სტაჟიანი ჯიგრები ხართ, ჯიგრები. რაღაც უებიდან და ემეებიდან. აი, თქვენი არხი სახელი თქვი და ვიდეოში ჩავსვათ. აა, ესე იგი, თქვენი არხი სახელია Big Art. Big Art. აა, მაგას შედით ამ არხზე და გააოცდებით. აი, კარგი. გადადი ლინკზე და გადადი ლინკზე და გამოიწერე. მადლობა. მადლობა დიდი ძალიან. მადლობა, ხარ დაეხვდი. ახალდის. თქვენს. გიო. გადაგეთ. ბიჭო, ბიჭო. ვინა? ეს ნიუ. სადა? ბაქრე. ვა, სანამ. გაუმარჯ. ის გავახეთ. ის რო ახალგაზრდა ელექტროლავთ. შენი იდეა იყო. რა ნამეწია ესე, თო კანკალებს. დაშვები. ვიდეოს ვიღებ. ვიდეოს ვიღებ, ვცდილობთ აი ესე, აიმუნოთ ერთობლივად. მოიწვევი გავისწორო. აჰა. ვინ გოგონა? მაგარი არხია უკვე. აი ხარ, ჯიგრები ხართ. ხო, და რა მოწონთ ყველაზე მეტად? ლუკასთან მაქვს კითხვა, აჭანის კომენტარები იქნება კიდე? ექვსი ნაწილია ხალხო, რით არ გეყოთ ეს საჭანეც კომენტარები? მინდა. მე ვზღები და სტერეოტიპები გვიხსნება კიდე მაგრამ. ნე. აუ, ხარ უკვე ხარ. აი, ცირა. აა,
Bicho, naočníky mocno. Ešte mocno. Wow, se. Bicho, ešte mocno. No, poď auričami, tak skrinut. Kamu ide on archi utcharit da zavoj. Ano, kamu ide on archi da like video da uqurets. Da like chveni Facebook gurdi. Da ani ba upro kai varianti ikneba, imetoro tu agiqureben znaks gaumtserebits iknebian, kho? Logikuria. Ara. Nu akhlebits chtebian, mara mamet kho ra, gamoiçes. გამოიწევ ნახი და ალაიკონ ვიდეო და გაფოლოვონ ინსტაგრამზე და ალაიკონ ჩვენი ფეისბუქ გვერდი კიდე ადნაკლასნიკში დაგვიმეგობრდნენ და დააშეარონ და დააშეარონ ვიდეო მართალი ხო ამავისო ეს ცოტა და გავიწყდა კი არ არის ცოტი კიო ვიცოდე როგორ არის ცოტი მოკლედ რავიც გავერთეთ მოკლედ რავიც გავერთეთ ბეჩი გავერთეთ ასე თუ ისე და კარგი საუდიტორია შეგხვდა რა ეს საინტერესო ხო ჩვენი დაუწრები იყვნენ ბევრი და ძალიან ახალია კი ოქტოპუსი. აი ეგეთი ხალხი რო არის ბეური, მაგეთონაც ვიხარია ასევე საქმის კეთება, ხო? რა თქმა უნდა. მოკლედ ლუკა და გიორგი, ამით დაგემშტოვებით და დაწერეთ კომენტარებში რა გინდათ რომ გავაკეთოთ უფრო ხშირად, რომელი კონტენტი. დალაიკეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დალაიკეთ ჩვენი ბეური ხელო, ჩვენი Facebook-ი, დაახლოებით Instagram-ზე. Там уходит дайлоги с ხო ვიდეოებს რა.